იდრა ძალიან გქ გამორჩეკ და თქვენ საქმეს ვიხედეთ, კარგი? მე ზუსტადაც ჩემ საქმეს ვასრულებდა. არ არის პრობლემა, თუ არ გინდათ არ მიპასუხოთ. მე გეკითხეთ. ხო და რატომე ჩხუბება? მაგრამ არ არის ნაციონალური მოძრაობა. ხო, ანუ მეც ის მაინტერესებს. ჩვენ ამ მოჩევლებზე და არანაირი პრობლემა არ არის. აგიტაციას არ ვეწევით არაფერი.